მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ უბრალოდ Hi bro. ესე ჩვენი ახალი მისალმება. ეს იყო უბრალოდ ნუბის მისალმება, ვინც Brawl Stars თამაშობთ, ვიცი უეჭველი გეცოდინებათ. თასები თითად არ მომიხოდია, რადგან ანუ start point-ები რო ანუ თასები იცვლება start point-ებში რა, ვინც მაღალ რანკებზე ხართ გეცოდინებათ და ამიტომ დამაკლო თამაშმა. სამწუხაროდ, როდესაც ვაგროვებდი ყუთებს, ანუ ძმაკაცმა გამიხსნა და დამიგდო საბედნიეროდ ბია, მაგრამ ყუთების გახსნის ვიდეო გაიმაზა, ასე ვთქვათ. და დღეს ზუსტად აი ბეას შეეხება ჩელენჯი. YouTube-ში ვნახე ასეთი ვიდეო, შედიოდნენ სოლო შოუდაუნზე და მოხდებოდა თუ არა ტყვია ამთავრებდნენ. ხო და მე ავირჩიე ჩვენი ახალი ბრაულერია, თან დავტესტავ, ანუ დავტესტე, მაგრამ ერთი რამით მომეწონა, ამის სუპერი ანელებს ხალხს და რავი, გამომადგება. და მოდით დავიწყოთ და დავსტარტავთ. Play. ამდენ ალბათ მივხვდი რატო ვლაპარაკობ, მინდა რომ ვიდეო გაიწეროს და ძალიან მოკლე არ გამომივიდეს. ასევე მინდა ტოპ ორში ან ტოპ სამში მაინც გავიდე, იმედი მაქვს. ოპა, აქედან როქი, აუ როკთან ფაითი არ გვაწყობს, რადგან ანუ შორმანძილზე ისვრის თავის ტყვიებს. ოპა, ქარლი არ მომარტყა, არ მომარტყა. ბიჭო, აქედან ბო, იმედი არ მომარტყავს. იმედი არ მომარტყავს. ბიჭო, სუპერი გავავს ეს აღოლ? კაია. მოდი აქ, ანუ ჩაგვიკემპერდა და მოდი ჩვენც აქ ჩავკემპერდეთ. გამოვა თუ არა ეგრევე ლაწან. ბიჭო, კაია ესე ვიდეო იწელება ხო? არ ღადა ოპა, დავრჩით ხუთი. ერთი ბოა აქ უეჭველი ვიცი, მოდი. ბიჭო, ბიჭო, არა, არა. არ მომარტყა,